მოგესალმები ჩემო თანაკალაკელებო ფეხბურთის გულშემატკივრებო ახალგაზრდული ტელევიზია ტევე თოლია იწყებს პროექტს რომლის ანალოგიც საქართველოს მასშტაბით არ დაფიქსირებული პროექტის უნიკალურობა იმაში მდგომარეობს რომ ის წარმოადგენს ფეხბურთის გულშემატკივრების კომერციული სტრუქტურებისა და ტელევიზიის ერთი ბიზნეს ირგვლივ გაერთიანებას პროექტის სახელწოდება გახლავთ პაკეტი კომაგი რას თავაზობს პაკეტი კომაგი მომხმარებელს პაკეტი კომაგი თავაზობს საფეხბურთო კლუბ ფოცკოლხეთის მატჩების პირდაპირ რეპორტაჟ ტევეთოლია სპორტის დახურულ ჯგუფში HD ხარისხით. ყოველთვიურ საფეხბურთო გადაცემას, სადაც ფრთხილად მიმოვიხილავთ კოლხეთის თამაშებს და ლიგა 3-ში მიმდინარე მოვლენებს. ყოველთვიურად მოეწყობა წამახალისებელი გათამაშება, სადაც გათამაშდება სხვადასხვა სახის პრიზები. პაკეტის რეალიზებიდან შემოსული თანხის გარკვეული ნაწილი მოხმარდება სოციალურად დაუცველ ოჯახებს და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს. როგორ შევიძინოთ პაკეტი კომაგი? ანგარიშ სწორება შეგიძლიათ მოახდინოთ როგორც საქართველოს ბანკის ბანკომატით, ასევე ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომერზე. ანგარიშ სწორებისას აუცილებელია მითითებული იქნას მომხმარებლის, ანუ პაკეტის შემძენის სახელი, გვარი, საკონტაქტო ტელეფონის ნომერი, რათა მოხდეს კომუნიკაცია პაკეტის მფლობელსა და დახურული ჯგუფის ადმინს შორის. მაშასე ვიწყებთ პროექტის განხორციელებას და ერთად დგომით ხელი შეუწყოთ ჩვენი ქალაქის საფეხბურთო კლუბ ფოცის კოლხეთ 1913-ის საფეხბურთო ელიტაში დაბრუნებას.